მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენ წინაშია აი ესეთი წრიული ტარო, რომელიც გაგცემთ პასუხს. რა მოგება გელოდებათ, რაში მოიგებთ და რას შეცვლის ეს თქვენ ცხოვრებაში? ვნახოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომყევით და ვნახოთ რა პასუხი ექნება თქვენთვის ტაროს. Რა მოგება გელოდებათ, რაში მოიგებთ და რას შეცვლის ეს მოგება თქვენს ცხოვრებაში? Ამოვიდა ესეთი არკანი მე-13. ახალი ეტაპი იწყება თქვენს ცხოვრებაში. რადიკალური ცვლილებების პერიოდია თქვენს ცხოვრებაში. რაღაცა მთავრდება და რაღაცა კარგი იწყება. Ცუდი მთავრდება, კარგი იწყება. ნახოთ აბა, რა არის ეს კარგი. მოგებების პერიოდი, წარმატების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. Ახალი ეტაპი, ახალი ციკლი. Ახალი ეტაპი, ახალი ციკლი. Ვინ არის ეს ადამიანი? Რაღაცა სიტუაცია გიშლით ხელს. Წყალქვეშა დინებები. Პიროვნებიდან მოდის აი ეს რაღაცა დაბრკოლება, თითქოს აი სიტუაცია, რომელიც ერთგვარი დაბრკოლება არის აი ამ გზაზე. Და თქვენს ბედსაც, ბედის ბორბალს ატრიალებს უკუღმა, აი ეს პიროვნება. Ახალგაზრდა, უფრო მამაკაცი. Როგორც წყალქვეშა დინებები, აი ესე გამოჩნდა აი ამ თქვენს გზაზე, ამ მოგების გზაზე, ამ მოგების გზაზე, რომელზედაც თქვენ გეხართ. Რაღაცა წარმატების გზაზე, რომელსაც აბრკოლებს აი ეს ადამიანი. Შეიძლება ამ ადამიანიდან წამოსული რაღაც ესეთი სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით. Მოგება, რომელიც გელოდებათ მომავლიდან. Ამოვიდა სამართლიანობის არკანი. Თქვენ იმსახურებთ რაღაცას ძალიან კარგს. Აშკარად მოდის, გიახლოვდებათ რაღაც. Აბა ვნახოთ, რა არის ეს. Რაღაცა შანსი. Შანსი, რომელიც წარსულში გაუშვით ხელიდან. Მაგრამ ეხლაც არის იგივე შანსი, მეორდება. Იგივე შანსი მელოდება, მელოდება. Წარმოიდგინეთ, ნახეთ როგორ წამოვცდა. Იგივე შანსი მელოდება. Ანუ მეც მელოდება, ესე იგი რაღაცა წარმატება. Თითოეულ სიტყვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. Შეიძლება რაღაც შეგვეშალოს და აი ამას უნდა მიაქციოთ ყურადღება. Ეს ერთგვარი მინიშნებაა სამყაროდან. Და მიაქციეთ ხოლმე ყურადღება, აი თუ ვთქვათ მაგალითად შეგეშლება სიტყვა, ხო? აი რასთან არის დაკავშირებული ეს სიტყვა? Და აი ამასთან დაკავშირებით შემეშალა ეს სიტყვა, მელოდება, აი ეს. Კი ბატონო, თქვენც გელოდებათ აი ეს წარმატება. Მე მქონდა ესეთი შანსი პირადად, მაგრამ ვერ გამოვიყენე, იმიტომ რომ ძალიან დიდი, იცით რა არის, დიდი შანსი იყო, დიდი წარმატება იყო, დიდი ფულადი რაღაცა საჩუქარი იყო, დიდი ფულადი ბონუსი იყო სამყაროდან და მე არ ვიყავი იმ პერიოდში მენტალურად შემზადებული. არ მქონდა ის სულიერი წრთობა მიღებული, რომ გამეწლო. Აი ამისთვის გამეწლო. გესმით, ეს ერთგვარი კარმული არკანიც არის, გესმით. კარმა მარტო ცუდი კი არ არის. კარმა არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის, თქვენი სულის გამოცდა. აქ არის დიდი კეთილდღეობა, დიდი წარმატებისკენ, დიდ აი ქერის ორმოში რო ჩავარდება ადამიანი, რაღაც აი ისეთი რაღაცაა, გესმით? თქვენ უნდა გამოიჩინოთ დიდი გონიერება, რომ აი ეს მიიღოთ. Ძალიან ისე ჰარმონიულად, ჰარმონიზირებულად მიიღოთ, გესმით? Და სამყაროს უთხრათ მადლობა, მადლობა. მადლობა ღმერთო, რომ მომეცი აი ეს კიდევ ერთხელ შანსი, რომ მომეცი. Და მიიღეთ ძალიან გაწონასწორებულად,
ძალიან არავითარი ხიბლი, არავითარი ამპარტავნება და არავითარი ზევიდან ვიღაცებზე ყურება. Პირიქით, იყავით ქველმოქმედი. Მაგალითად, ვიღაცა მოგცემთ 100 ლარს, აქედან 10% გაეცით ღარიბ ადამიანებზე. Მიიღებთ მაგალითად 1000 ლარს, აქედან 100 ლარი გააჩუქეთ. Ეკლესიაში შეწირეთ, ტაძარში შეწირეთ, ან ღარიბ ადამიანებს დაურიგეთ. Ხო გესმით? Ai ასეთი მადლი ხვდისა, ეს არის საჩუქარი, რომელიც უნდა გამოიყენოთ თქვენ და უნდა ასარგებლოთ სხვაც. Ai ეს არის სიკეთე. Სამართლიანობა, დიახ, სამართლიანობა ითხოვს, რომ აი ეს პერიოდი დადგეს თქვენ ცხოვრებაში და მოდის კიდევაც ეს პერიოდი. Ну, რა მოგება გელოდებათ? Ну, ეს შეიძლება რა ვიცი, მოგება შეიძლება იყოს, მოგებას მაგალითად არ გისურვებდით, რომ ლატარიაში იყოს ეს მოგება, იმიტომ რომ მაინც ქარის მოტანილია. Ქარის მოტანილი ქარს მიაქვს, ხო? Და ამიტომ ჯობია, რომ რაღაც აი ესეთი თქვენი შრომით იყოს მოპოვებული. თქვენი შრომით ისე ეს ჯობია. შეგეწყოთ ხელი მუშაობაში, თქვენ საქმიანობაში, ვიდრე რაღაც უცბად მოფრინდეს. გესმით? Ai ასეთი. Ხო, შემდეგ რაში მოიგებთ და რა შეცვლის ეს თქვენ ცხოვრებაში? Რაში მოიგებს? Ხო, რა საინტერესო ამაზე გვიპასუხებს და რო რაში მოიგებს? Ну, машин აქ უნდა ჩამოვთვალო რაღაცა სხვადასხვა საკითხები. Რაში შეიძლება მოიგოს ადამიანმა? Პირველი. Მოდით ჩამოვწეროთ. Პირველი. Aușat ლატარია შეიძლება მოიგოთ. Ლატარია. Ლატარიაში მოგების შანსი. Ლატარიაში მოგების შანსი, რაც მაგალითად ბევრს უნდა და ვერაცნობიერებს თუ რასთან აქვს საქმე. Ადვილად მოსული ფული ადვილადვე იკარგება და ადვილადვე მიდის. Გესმით და ცოტა აი ამასთან ფრთხილად იყავით. Პირველი, კარგით, გინდათ მიიღეთ ლატარიაში მოგება და უშოთ. Პირველი ეს იყოს ლატარიაში მოგება. Მეორე, წარმატება. Წარმატებული წარმატებაში მოგება, აი თქვენი ჩანაფიქრი, ჩანაფიქრში მოგება, ასე დავწეროთ. ჩანაფიქრში მოგება. ჩანაფიქრში მოგება. Ხო, პირად ურთიერთობაში მოგება. Კი ბატონო, აი რო იყვენ ხოლმე მოგებული დავრჩი. Თქვათ მაგალითად სამკუთხედია, ხო? მესამე პიროვნებაც არის მაგალითად მის მხარეს ალბათ მას ყავს შეყვარებული, მაგრამ თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ გამარჯვებული, იმიტომ რომ იმარჯვებთ. იმიტომ რომ თქვენგან გადმოიხრება, ხო? Ამ შემთხვევაში თქვენ ჩახართ გამარჯვებული, მოგებული. Მოდი დავწეროთ, პირად ურთიერთობაში მოგებული. ურთიერთობაში მოგება. Კიდევ სასამართლოში მოგება. Სასამართლოში მოგება, კი ბატონო, იყოს სასამართლოში მოგება. Კიდევ რა? Კიდევ რა შეიძლება იყოს? Ну, ესე იგი, პირველი ლატარია, მეორე ჩანაფიქრში მოგება. Ხო, ну, აი ამ ჩანაფიქრში მოგება, ყველაფერი მოიაზრება, ხო, ვისაც რა აქვს ჩაფიქრებული. Მესამე, პირად ურთიერთობაში მოგება და მეოთხე, სასამართლოში მოგება. Ეხლა სქემას ავაგებ. Პირველი, 2, 3, 4 და აბა ნახოთ, გავშალოთ. Ვინაიდან მოგებასთან და წარმატებაზე საუბრობთ, ამიტომ ჩვენ ვიღებთ ჩემს ოქროს ტაროს. ამოვიღებ ახლა დასტას. Აი ესე, აი ამ ჩვენს ოქროს ტაროს. Ნახეთ როგორია. Ავჩეხავ. Და ვნახოთ, აბა რა პასუხი იქნება თქვენთვის. Რაში მოიგებთ? Რა მოგება გელოდებათ? Რაში მოიგებთ და რა შეცვლის ეს თქვენ ცხოვრებაში? Და როგორ შეცვლის თქვენ ცხოვრებას? Საინტერესოა, ხო? Პირველი. ლატარიაში მოგება. Ну, ძალიან ისეთი ბავშვური შეკითხვა დაროსთან. Იმიტომ რომ ლატარია საერთოდ ისეთი რაღაცა, ну, მოკლედ. Მეორე, ჩანაფიქრში მოგება.
Nu rați ca cu tutcăni ceapi crebuli. Mesame, pirat urtir tobași mogeba. Meotre, sa sa martloși mogeba. Aies, nahotaba. Latarea și mogeba. Ha, nu, latarea și mogeba, ceans, tutcăni armoi ginet, magram, ezaram gonierui, ocec, vodie, sarăzăm, țire mogeba. Țire mogebi, șansi, ertgeratat. Ergeratat, gaut cu șansi, țire mogebis, la daria și ragațat, gargoul tanhis. Achet, acam ovida, ezaris ecusianis monetebi. Șemdec, meore, ceana pic și mogeba, rați cu engau cea pic rebulă, bă, nahot. Ceana pic și mogeba, cu enț armuit ghinet, bedis borbali, portunat cu enț paresari. Portuna, gesmit, ais, iseti arcania movida, șanse, șanse, mogebis, perspectiva, aris didi. Angelozebi, cherubimebi, tkens faresarian. Șemdec, mesame, pirat urtier tobași mogeba. Pirat urtier tobași mogeba, sotarios naglebia. Pirat urtier tobași mogeba, imitom rom, ravots georgebat. Urchat, gaz, tkeni, ceapi trebuli pirovneba. Kargi, tava negutamastavi. Marto pirat urtier toba homarari. Bozabot, schorobași ramdeni sakit hieho, dar ramdeni tema. Sasa martloși mogeba, nahot. Sasa martloși mogeba, nahet. Acariș didi șansi, tsrianis kvetxebi chans. Ragat shishit dgakhat, nabiji ver gadagidgiat, imokmedet tamamat. Tkuen kenari upiradesoba. Sasamartloshi mogebasan dakavshirebit vambob. Tkuen kenari upiradesoba. Shegizlia tamamat imokmedot, nabiji gadadgat. Mogebis shansi gakt. Ekhla vnakhot. Mivqet isev tavidan. Ese igi pirveli igo, ramogeba gelodebat, pirveli, ladariaši. Nu ragatsa iset gargoul tanhaze, es aram gonia jackpot igos, magram sheilba jackpotits igos. Magram es ari ertjeradi ragatsa dakhmareba khtis madli. Rogor shetsvlis ai es tkens tskhovrebas vnakhot aba, ra mimartulebit shetsvlis es tkens tskhovrebas. Tkens tskhovreba shetsvlis zalyan kargat, kargi mimartulebit. Emotsiebi, khiaruloba. Dadebiti, pozitivuri ganțoba, tsorobis moțesrigeba ragaza doneze, nu ragaz aeseti, ez pirveli, meore, ceana pikrši mogeba, gibatono, ceana pikrši mogeba, tkuen amogevidat ai ez, bedis borbali, portuna, abav nahot, rogor shetsulis ez tkuen tsxovrebas, rogor shetsulis tkuen tsxovrebas, ak chans tkuen tsxovrebas shetsulis radikalurat, ეს არის ცვლილებების პერიოდი, ენერგია, ხნეობა, მაგრამ რა არის იცით, აქტივობა ჩანს კიდევ გესმით, აქტივობა ჩანს, ანუ თქვენი ჩართულობა საჭირო, თქვენი აქტივობა საჭირო, რომ ეს მოქმედებაში მოვიდეს ეს ყველაფერი, თუმცა ბედის ბორბალი თქვენი ინტერესებით ტრიალებს. მიხვდით ხომ, ფორტუნა თქვენს მხარეს არის. Რაღაცა აქტივობას ითხოვს კონკრეტული სიტუაცია, თქვენი ჩანაფიქრი. Შემდეგ მესამე, აი მესამე იყო პირადი ურთიერთობა, სადაც ცოტა გეწინააღმდეგებათ ბედი, მოგება. Მოგება რაღაცა თქვენკენ არ არის. Აბა ვნახოთ. Ნუ დავსვათ აქ შეკითხვა, არ არის საჭირო აქ შეკითხვის დასმა, იმიტომ რომ უკვე ჩანს, რომ რაღაც აი ამ საკითხზე მოგება არ ჩანს. Შემდეგ მეოთხე, ეს არის სასამართლოში მოგება. Სასამართლოში მოგება ვთქვით უკვე, რომ აქტივობას ითხოვს, თქვენგან თამამად ნაბიჯის გადადგმას ითხოვს. Სასამართლო რაღაც საკითხები, იმიტომ რომ მოგება თქვენს მხარეს არის. Როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება აი ამ სასამართლოს მოგების საფუძველზე? Როგორ შეიცვლება? Ნახეთ. Აქვე ჩანს, აი ვინც თქვენ ახლა მიყურებთ, ხო? Ashkarat tkuen moigebt sasamartloshi, imitor ak chans bevr mozina aghmdegeze gamarjveba. Martalia nervilobis pasat. Martalia nervilobis pasat, magram tkuen igebt da amartshebt bevr mozina aghmdeges, mravlobiti mozina aghmdegebi. Nu chans 1 2 3 4 5 6. Nu 6 mozina aghmdege chans ak, sheleba metits igos.
Martalia dazabuli hart, ca nerveulebuli emoțiurat, ta stresis cuiești, magram, tu veni imagept. Ahet, imagept. Ai să te iei o informație, s-a interesat o informație, e opriat. Da, mindea gisurut, cam ajuba, da mogeba, oala perși, mogebulebu copile gauit, raduma țara, radiobia mas. Da, like-et video, ce mă gargebo, am informații să... Voi doar gamuhat etkeni madlireba, am informații sanat vlot, gamuhat etkeni madlireba, ez auzilebele, ez titeul etkeni like-i, tkven twis, daros twis, cem twis, da daros arhist, armateba ganvitarebis twis. Visați mă găsuri bat personalul Aros Gașla, mi-a și găsenut ce mi-a telefonis numeri. Hutiți hrați hra, hutiți švidi švidi, sami otri sami. Vimeu rep hutiți hrați hra, hutiți švidi švidi, sami otri sami. Da mi reget, da mi mesiget, da od quattro sati, da tkventu is gavșalot daro. Tkven save șegit hrepse, tkveni ve chartul lobit, tkven am informații tiknebit kaptrilebuli, anu șei iarahebuli. Minda gisurot, martlat smogebebi, ovel nabice, წარმატებულები ყოფილიყავით, როგორც პირად საკითხებში, ასევე თქვენს საქმიანობაში ფინანსურად და კრეატიულად და რა ვიცი, კარიერაში და ყოველ მხრივ ჯანმრთელად იყავით. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. Კარგად.